გაუმარჯოს საქართველოს ბრძოლას ევროპული მომავლისთვის. მივესალმოთ გმირ უკრაინელ ხალხს და გმირი უკრაინელი ხალხის გმირ პრეზიდენტს. Бажаю здоровья народу Европы. Вильнюс, Франкфурт, Тбилиси, Братислава, Прага, Лион, Париж. Кожен з вас сьогодні українець. Ეს უკვე ნაცრისფერი არ არსებობს. არსებობს შავი და თეთრი. მიზანი არის ძვირფასი. მათ ეს სჭირდება ყველაზე მეტად ჩვენი თანადგომა. საბოლოოდ ისინი ვერ გამოიმართება. და გამოვხატოთ ჩემი დიდი პატივისცემა უკრაინელი ხალხის მიმართ. ჩვენ ხალხი, ის ხალხი, რომელიც წარმოადგენთ დღეს საქართველოს ღირსებას. ჩვენ გამოიმართოთ. რუკინი ამ ბრძოლას წააგებს. დიახ.